მართლობად კლაპოში კვადრო ექსტრემალური ტურის აუცილებელი პირობაა. კადრი განახო. აბას შეხედე. გამიჭო. კადრი გამოვიდა ის. გამოუცდელობა ზოგიერთს ძვირად უჩდება. სადიარო სტრაფად, სადმე შვიდად პრაქტიკა გასწავლის. თუმცა ტალახში ამოთხრას და სისველეს თავისი ხიბი აქვს. Ექსტრემი სხვებს მოითხოვს. Lașcroba grzildeba, chilist bande kilometrebi gvashorobs. Cin didgoris ugeltekhilia gadasalaxis. Manamde ki 13 mankaniani paterakebis moqvarulta karavani marshruts digmi davatsqebs. Kadrotsikdan damegobrebas dasatsqishi mtlad ver vakhelxe. Amiton marshrutis gagrzeleba instruktortan ertad mixteba. Shevida stumrat igatsa. Mere mindorshi gaise. Mere gamuatkhada ro me ar shevidia. 25 კილომეტრზე გადაშლილ მარშრუტს ძირითადად ახალბედა კვადროციკლისტები ეჭიდებიან. მამაკაცები 4-თვლიან მეგობართან კონტაქტს უფრო მარტივად და სწრაფად ამყარებენ. 5 კაცამდე ჯგუფს, როგორც წესი 2. 10 კაციანს კი 3 გამოცდილი ინსტრუქტორი მიხვდება. ნელა, არ გააჩერო, დიდგორის უღელტეხილი ჯუნგლი არაა, მტაცებელ ცხოველებს ნაკლებად. მხოლოდ უწყინარ ძროხებს თუ წააწყდებით. Თუმცა ჩამორჩენა მაინც არის. Თავარია ყველა ერთ ტემპში იაროს, თანაც ერთი მეორესგან აუცილებელი დისტანციის დაცვით, განსაკუთრებით ციცაბო მონაკვეთებში. Თბილისი ჩილისტვა საშუალო სირთულის მარშრუტი. თუმცა მძაფრი შეგრძნებების მოყვარულებს 5 საათიანი გასეირნებისას ბევრი სიუხვიზი ექნება. Მანქანის და საკუთარი ძალის გამოსაცდელად დღის სხვადასხვა მონაკვეთებში აღმართ, ქვიანი გზა თუ ტყეა გასავლელი. Განსაკუთრებული სიფრთხილე ასე ტალახშია საჭირო, სადაც ძლავი ვინოცკი პატარა უზუსტობას ძღოლს არ პატიობს. ადრენალინთან შეზავებული რომანტიკა საშიში კოქტეილია. ყოვლის შემძლე რკინის რაში მხედარს შემართებას მატებს, ამიტომაც ცხოვრებაში კარდინალური ცვლილებებისთვის ბიძგს ზოგი სწორედ აქირებს. ეს არის გაუვალი გზებისთვის შექმნილ პატარა მანქანას გრიზლი ტყუილა დარქვია. კვადროციკლი ნებისმიერ დაბრკოლებას იოლად უმკლავდება. მთავარია მძღოლმა მართვა შეძლოს. 450 კუბატორიანი გრიზლი 4 ტაქტიანია. ეკოლოგიურად სუფთა მანქანას 2 ხიდი აქვს. სწორედ მათი მეშვეობით ღრმა ტალახში სიარული სავსებით შესაძლებელია. ძლავი ძრავა, მანევრირების შესაძლებლობა და ზედაპირთან მაქსიმალური მოჭიდება. ეს მაჩვენებლები თანამედროვე კომპაქტურ სპორტულ დიზაინში შეფუთული $11,000 ღირს. თბილისის იამახას წარმომადგენლობაში კვადროციკლის გვარის მთელი სანათისაოა წარმოდგენილი. მასიური 660 კუბატურიანი გრიზლი. სპორტული 350-იანი რაპტორი. $5,900-იანი ბანში და საბავშვო კვადროციკლები. Turși cu pas tehnicas personalism mult să xure baietui să mi-ți omat. Ert triani marșurtis xire buleba. Asidan asormut da dolaram de merge obs. Tehnica zurat xire bul tehnica. Şetani le am pasi misi cueta. Cada at gileba satzavi. Scuela. Dar atunci unde coi băcetis am turși. Tau istavat. Complexi gaieti an gamu de șaiz pasi. Tan extremaluri ai. Să ceva chemi în domeniul sundai. Scuela spista. Tau istavat. Amaze specifiuri. Motxonada specifiuri. Მიმართულებით ის ხალხი უნდა იყოს ამის მოხარებული, ვისაც ეს ექსტრემალური დაპირთვა უნდა. ექსტრემის ეს შეხეთ ლაშქრობის დროს დათო არც სალათის დამზადებას უჩივის. აქ ესეც სასიამოვნოა. იამაჰა ტურში პირველად ზამთარში მოხდა. მაშინ თოვლის ბურანების ხიბლი იგრძნო. ჩილის ტბაზე კი რინოთი გასეირნება მოისურვა. 2 წელიწადია მოტოჰობი ბიზნესად აქცია. თუმცა მისი აღფრთოვანება მოტოციკლეტებით ქართველებმა ვერ გაიზიარეს. სპორტული სტრიტ ბაიკი თუ ჩოპერი ჩვენში ცოტა სიზიდავს. 180 მილიარდი. ეს არის დაახლოებით. ეს 900 კუბატურიანი კავასაკი საათში 280 კილომეტრს კრებს. ტოიოტას, ჰონდას, იამაჰას თუ კავასაკის საუკეთესო მოდელებს მაინც უფრო უსაფრთხო ტექნიკას ამჯობინებენ. კვადროციკლის მართვა უფრო იოლია. შესაბამისად 1200-იანი თუ $7,000-იანი ბაიკის მყიდველი საქართველოში ცოტა. მოტოციკლეტების შემთხვევაში
Mă picro palbat imit omrom, gacile bitu pro sahipato transporte, ia motociclete, vidre, ais tehnica romelit, ia mahatur saus. Am izgamu albat, zahar tuli, bauši, faktigura ce uzele belia, odaj des motociclete, o kalebit zahani șuiatat. Albat, ufu amit. Da, s-a nebăcualat s-a dat s-a guari s-a monebs. Zogi ukmetres kaual xebze dabrk olevebis gadala huitertoba, zog s-a nebăcusev zbune bașit kobilat zdinevs. Tana diserom, camet i dravis kruhuni vera huitzebs. Samușa o trebit s-a dat s-a dat s-a guari. Es droim deni fale, tavi, hale, tavi, hale. Seișeni solisti și oare bulis lodinit, Gheorghi Kikalișulik, cupis clipze mușa obit taigala. Musica s-a sabam și gamusa huleba șeuhamo, șromateva di procesia. Tagonebistvis gantvirtva bunciakhshi kvadrotsikli da tevzaoba saugetesoa. Bolonde jamtheloba, sikiuri, ese igi, moraluri, mentaluri, ra vici, rai, zalian magaria. Nu jamtheloba, fizikurze agara mag laparaki, ra, kupuroba igrznoba, stukvaze magai rats aria. Romodi khar, kho, erti ragatsa is meore giqurebs, ra khteba, shechrdeba, meore. 1200 metri simaghleze, chilis tvis piras, damsheuli kvadroekstremalebi, kotsonsantebe da mtsvatselodebian. Es lashkrobats zogistvis samushaoa. Როდის ოპერატორი იაკო გოგილაშვილი როგორც იქნა კვადროციკლისთვისაც იცის. Yamaha Tour-ის ინსტრუქტორი ვაჟა გელაშვილი კი გონდოლით ვენეციაში სეირნობს. ვენეცია ტრიესტე. ორდენონე. ვერ მოვიდი. მადა ჩემო გიყრი საჭირო. ის რომ ჯამრთელი არის აზრით რომ წახვიდე ნახო თქვა ის ლამაზი ადგილები საქართველოსი მარტო თბილისი აქვს უამრავი ლამაზი ადგილი სადაც შეიძლება ჩაბატკვირას ვისაც საშუალება აქვს სხვა დღეებშიც რომ დაათვალიერო ნახონ ეს არის ერთგვარად როგორც შეიძლება ვიღაც დაინტერესდეს სპორტულად მიყვეს ექსტრიმად დაარქვას შეიძლება უბრალოდ გაისეირნოს არართული კურებით იყოს ტექნიკის შემდეგ დასვენებული და ტექნიკასთან გათამამებული საზოგადოება თავის გამოჩენას ცდილობს ხიბლი აქვს მიუხედავად იმისა რომ თავიდან ფეხებამდე ტალახში ვარ და გზის რთული მონაკვეთები ჩემით ვერ გამოვიარე მაინც ძალიან კმაყოფილი ვარ მოჭარბებული ადრენალინი სტრესის მოსახსნელად საუკეთესო საშუალებაა კვადრო ქარავანი ფურის უღელტეხილზე ნილისურით ეშვება უკანა გზაში დრო თითქოს უფრო მალე გადის დელოზე მძინარე კაც ნაბახუსევზე კვადრო ექსტრემალები უცხო პლანეტელებად ეჩვენება გაზაფხული სურნელი და მოზღოვებული ადრენალინით გაფრუებული რაზმი ველური ბუნებიდან რკინა ბეტონის ცივილიზაციაში ენთუზიაზმის გარეშე ბრუნდება.